ვუყურებთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. ვამჩნევთ, მაგრამ ვერ იდებით. ვპირდებით, მაგრამ გვავიწყდება. დროა შევიცვალოთ მენტალობა. დროა გავიგოთ მათზე მეტი და ვუთხრათ, ჩვენ აქ ვართ. ფართო მასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ, მე ნინო ვარ, მეუნარგია. ცხოვრება ავტოკატასტროფამდე და ავტოკატასტროფის შემდეგ ახალი შესაძლებლობები, ახალი გამოწვევები, ახალი ცხოვრების დასაწყისი. დღეს ჩემი გადაცემის სტუმარია წარსულში საქართველოს ჩემპიონი საბრძოლო ხელოვნებაში, ამჟამად არასამთავრობო ორგანიზაცია ღვთისმშობელთა კავშირის არც სახელოსნოს ადმინისტრატორი, განსაკუთრებული ჟურნალის კორესპონდენტი, მრავალ მხრივი ნიჭით დაჯილდოვებული ქალბატონი ნატალია გორგიშელი. ნატალია, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის. ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88-2-92-11-99. თქვენ მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოებული ადამიანი ხართ, ჟურნალისტი, მცირე ბიზნესის მწარმოებელი, ევროკავშირის არაერთი პროექტის მონაწილე, მსახიობი, ყოფილი სპორტსმენი, მოცეკვავე, მხატვარი, ნუ მოკლედ ჩამონათვალი იმდენია. და ჩემი პირველი შეკითხვა იქნება, და სად არის აქ შეზღუდული შესაძლებლობები? აქვე მინდა მსმენელს უთხრა, რომ ნატალიას მხედველობის პრობლემა აქვს და სტატუსით ის რასაკურველი არის შეზღუდული შესაძლებლობების. თუმცაღა ისევ ჩემი შეკითხვა, სად არის შეზღუდული შესაძლებლობები? ჩვენ გადაცემამდე ვისაუბრეთ სხვათა შორის და ძალიან დიდხანს საუბრობდით ამ თემაზე. როდესაც საუბრობ შეზღუდულ შესაძლებლობებზე, რეალურად გარემო უწესებს ამ ადამიანებს, შეზღუდვებს, და ეს ადამიანები გარემოს ტყვეები არიან თუ რეალურად შეზღუდული შესაძლებლობები არსებობს? ჩვენ დიდხანს ვისაუბრეთ ამაზე და მაინც მეგონი ბოლოს იქამდე მივედით, რაც შეეხება ადამიანის ფიზიკურ მდგომარეობას, რომელსაც აქვს რაღაცა გარკვეული პრობლემა და დაშოთ გარკვეულ მდგომარეობაში იმყოფება, ფიზიკური მდგომარეობიდან გამომდინარე სამედიცინო თვალსაზრისით შეზღუდვები არის, თუმცა შეზღუდული შესაძლებლობები, ხო? თუმცა ჩვენ აღარ მოგწონს ეს შეზღუდული შესაძლებლობები, ხოლო რაც შეეხება ზოგადად ცხოვრებას და ყოველდღიურ ცხოვრებაში, რასაკურველი ამ ადამიანებს მხოლოდ და მხოლოდ გარემო და სოციუმი უწესებს შეზღუდვებს. მოკლედ ასე, ნატალი, უპირველეს ყოვლისა მინდა გავაცნო თქვენი თავი და მე მგონი უკვე გავაცანი თქვენი თავი მსმენელს, მაგრამ მაინც მინდა იმ ისტორიით დაიწყოთ და რასაკურველია მოკლედ, იმიტომ რომ არ მინდა დრო დავკარგო, ძალიან ბევრი სასაუბროა. რა მოხდა თქვენს ცხოვრებაში? რა იყო ავტოკატასტროფამდე და რა მოხდა ავტოკატასტროფის შემდეგ? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა და პატიჟებისთვის და ჩემი დაინტერესებისთვის. რა იყო ავარიამდე? ავარიამდე ჩემი ცხოვრება ნუ ორნაწილად იყოფა, 2010 წლამდე და 2010 წლის 19 დეკემბრის შემდეგ. თქვენ დასაწყისში ახსენეთ, რომ მე მრავალმხრივ ნიჭი მაქვს და ასე შემდეგ. ფაქტია, ასეა. ავარიამდე ფაქტი ის იყო, რომ მე რამოდენიმე პროფესია მქონდა, ვიყავი მოდელი, ქორეოგრაფი და მეტი არც არაფერი პრინციპში. არც საჭმელების გაკეთება ვიცოდი, მაშინ როცა 100%-იანი მხედველობა მქონდა და ავარიაში რომ მოვყევი, არ მხოლოდ მხედველობა დავკარგე, საერთოდ ყველაფერი დამინგრა და თავიდანო რაწყობილი. და ნახევარი წელი იყო მხოლოდ, როცა მე ლოგინში ვიწექი, იმიტომ რომ ტვინიც არ მიმუშავდა ნორმალურად, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ადგილზე მქონდა დაზიანებები ტვინში და როგორც კი ის ტვინი ჩადგა მწყობში, ნახევარ წელი იყო ეს მხოლოდ, ავდექი თუ არა და ჩემ თავს განმოუცხადა ის, რომ მე შეიძლება დავკარგე მხედველობა, მაგრამ ის უნარები და შესაძლებლობები, რაც მანამდე მქონდა, თუნდაც ფეხიც არული მე ხარ შემზღუდვია. დავიწყე ჩვეულებრივ ცხოვრება, ვეცადე ყოფილიყავი დამოუკიდებელი და რაც ავარიამდე არ შემეძლო და არც მიცდია, ყველაფერი ვცადე ავარიის შემდეგ, მაშინ როცა ვერ ხვედავდი საჭმელების კეთებაც ვისწავლე. დია სახლისობიდან დაწყებული რასაკურველი აქტივობებით, ამ აქტივობებში მოკლედ ეს აქტივ ჩამონათვალი არის ძალიან დიდი. მოდით ასე დავიწყოთ. ბერტურ მედიაში კორესპონდენტად დაიწყეთ მუშაობა. ეს უკვე ავარიის შემდგომ. ანუ როგორ გადაწყვიტეთ, როგორ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და თქვენი გამოცდილება რო გაუზიაროთ მსმენელს? ძალიან ბევრი უსინათლო ადამიანი მსმენს ახლა ჩვენ. იცით როგორ არის, მთელი ცხოვრება ვოცნებობდი, ყოფილიყავი ტელეჟურნალისტი, ასევე კორესპონდენტის, ძალიან ხიბლავდა ეს ამპლუა. მე როგორც გითხარით, ავარიამდე ქორეოგრაფი ვიყავი და ჩემი ოცნება იყო დიდ სცენაზე
დამდგარი ჯერჯერ ბეშტური მედია და მერე დიდი სენადია ხეტაპობრივას ვისაუბროთ ამაზე და თუმცა ყავარი ამ დარასოდეს შესაძლებლობა არ მომეცა რომ მე ჟურნალისტიკასთან ახლოს უმდგარიყავი და ავარიის შემდეგ გავწევრიანდი ესეთ ორგანიზაციაში, არასამთავრობო ორგანიზაციაში, უსინათლოთა კავშირი, სადაც რამოდენიმე აქტივობაში მივიღე მონაწილეობა და იქ ჩემი თავი გაიცნო ყველამ და ერთ-ერთ ღონისძიებაზე გავიცანი რედაქტორი ნუგზარ ჭიაბერაშვილი, რომელმაც შემომთავაზა მასთან ჟურნალში, რომელსაც ჰქვია განსაკუთრებული ჟურნალი, კორესპონდენტად მუშაობა. პატრიარქის კურთხევით გამოდის ეს ჟურნალი. ეს ჟურნალი და სახელი სწორედ პატრიარქიდან გამომდინარე დაერქვა. პატრიარქმა ერთ-ერთ ქადაგებაში თქვა, რომ არ არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, არამედ არსებობს განსაკუთრებული შესაძლებლობები, რადგან როდესაც ადამიანს ერთი რაღაც ეზღუდება, აუცილებლად უფალი სხვა ნიჭით აჯილდოვებს. დიახასაგები და რაც შეეხება თქვენს აი ამ მუშაობის პროცესს ბეშტურ მედიაზე საუბრობთ თქვენ მუშაობდით არა როგორ არა კორესპონდენტად დავშვათ ის მიმართულება მაინტერესებს შეზღუდული კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების მიმართულებით მუშაობდით თუ ყველა თემაზე მე პირველი რესპონდენტი იყო უბრწყინვალის ოპერა ბატონი პატა ბურჭულაძე არასოდეს დამავიწყდება მასთან ინტერვიუ ალბათ ამანაც განაპირობა ის რომ პირველი ინტერვიუ სირთულე რომ დავძილე ძალიან მარტივად მერე საერთოდ აღარ გამჭირვებია აი როგორც მეგობართან ისაუბრებ ნებისმიერ თემაზე ისე ვსაუბრობ ხოლმე ინტერვიუების ჩაწერის დროს და საერთოდ აღარ გამჭირვებია და ამ სფეროში მოღვაწეობას თქვენ ახლაც აგრძელებთ? დიახ, ახლაც ვაგრძელებ. კი ბატონო, რა შეეხება დიდ სცენას თქვენ ბძანეთ საუბრის დროს რომ თქვენ მოგიწიათ დიდ სცენაზე გასვლა, თქვენ ქორეოგრაფი იყავით ავარიამდე და აი მინდა და უკვე ავარიის შემდეგ როდესაც თქვენ მხედველობის პრობლემები შეგექმნათ, უკვე აღმოჩნდით ის სცენას და სწორედ მინდა ეს ვუამბოთ მსმენელს და ერთი პასაჟი მენიშნა კიდე თქვენ აღნიშნეთ, როდესაც მე გავედით ის სცენაზეო, ანუ ვთილობდიო, რომ მსმენელს უფრო სწორედ მაყურებელს არ შეემჩნია, რომ მე მხედველობის პრობლემა მაქვსო და რატომ? ძალიან კარგი კითხვა. იცით როგორ არის? მე არ უმალავ ჩემ სტატუსს, ეს ჩემი ყოველდღიურობა, ჩემი ცხოვრება, პირველი ჯგუფი. და სტატუსით უსინათლო, თუმცა, როდესაც დიდ სცენაზე და დავკონკრეტდები, ეს იყო მსოფლიო ლათინო ამერიკული ცეკვების ფესტივალი საქართველოს ისტორიაში პირველად 2013 წელს ჩატარდა და ეს ფესტივალი გავხსენი მე ჩემი შოუ ნომრით. იქ უდიდესი მეტრები იყვნენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსული, ასევე პროფესიონალი მოცეკვავეები და ჩემი მოთხოვნა იყო, რომ ცეკვის შესრულებამდე არ გამოეცხადებინათ ჩემი სტატუსი, იმიტომ რომ ცეკვის დამთავრების მერე აპლოდისმენტებს დაუკრავდნენ სტატუსს და არა ნატალის მიერ შესრულებულ ცეკვას. აპლოდისმენტები შეზღუდულ შესაძლებლობებს. თქვენ არ გინდოდათ ეს და თქვენ გინდოდათ, რომ თქვენი მონაცემები თქვენი ნიჭი დაეფასებინათ. გასაგებია. თუნდაც ცეკვის დროს რომ წაქცეულიყავი, უფ მე რა უსინათლოა კიდე ხოლმე ტექსის არ არის პრობლემა, ანუ არც ჩათვლის. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე მივიდივართ პოზიტიური დისკრიმინაციისკენ და ოღონდ ეს ადამიანები თავად ვერ ხვდებიან ამას და მე აბსოლუტურად გეთანხმები, ძალიან მართებული მიდგომა და რა მოხდა იმ დიდ სცენაზე. როგორც მე მინდოდა ესე გააკეთეს, ცეკვის შესრულებამდე არ თქვეს და ცეკვა როგორც კი დავამთავრე, ანუ იყო აპლოდისმენტები, არ წდებოდა, იმიტომ რომ არც ისე მარტივი ცეკვა შევასრულე, ჩემი მეწყვილე ჰაერში მაბზრიალებდა მოკლედ და ამან ოვაციები გამოიწვია რა თქმა უნდა და როგორც კი ცეკვა დავამთავრდა, რომ თქვენ ჩემი სტატუსი რომ მე ვიყავი პირველი ჯგუფის უსინათლო და ვერ ხედავდი, მე თავიდან დაიწყო ერთ კარგი 5-წუთიანი აპლოდისმენტები. კარგით გასაგებია ეს ყველაფერი. არ შემიძლია რა აღნიშნო ის რომ თქვენ ხართ მცირე ბიზნესის მწარმოებელი და ამ მიმართულებით თქვენ არაერთი ტრენინგი გაგივლიათ თავად და მე მგონი ჩაგიტარებიათ კიდევაც, ხომ? არა, ტრენინგი ამ მიმართულებით არა, ტრენინგი ჩავატარე იურისპრუდენციაში. აა, დიახ, იურისპრუდენციაში. დიახ, კარგი. მაშინ ჯერ მოდით ვისაუბროთ როგორც მცირე ბიზნესის მწარმოებელს და შემდეგ უკვე გადავიდეთ ევროკავშირის სხვადასხვა პროექტებზე. კარგით. 2016 წელს დავამთავრე პროფესიული სასწავლებელი. იდეალურად მორგებული და ადაპტური გარემოს თავაზობს პროფესიული სასწავლებლები ნებისმიერ მსურველს, ნებისმიერი შეზღუდული შესაძლებლების მიუხედავად და მეც გავბედე რატომაც არა, მინდოდა სწავლა, ვერ ვჩერდები უმოძრავოდ, მიუხედავად იმისა, რომ მანამდე უკვე ტელევიზიაშიც მუშაობდი და ჟურნალში ვიყავი, ობიექტივში მუშაობდით, ამასაც ვისაუბრეთ. მინდოდა კიდევ რაღაც ახალი გამეკეთებინა და
ისეთი პროფესიით დავინტერესდი და ვისწავლე, რომელიც ასევე შეიძლება ცხოვრებაში გამოიყენო, თუნდაც შემოსავლის წყარო და აქციო. საკმაოდ წარმატებულად ვისწავლე, ჯგუფში პირველი ვიყავი, ვინც ყველაზე მაღალი ქულით დაამთავრა სასწავლებელი და ეს ძალიან მიხარია მე. თემს ლექტორსაც ძალიან გაუხარდა და ყოველთვის მიხარია იქმის ლაი. ბუნებრივია წარმატებული სტუდენტი ყოველთვის გასახარია, არა მარტო ლექტორისთვის, ზოგადად ყოველასთვის, როდესაც წარმატებულ ახალგაზრდებს ვსაუბრობთ და გილოცავთ. დიდი მადლობა და ერთ პატარა დეტალს ვეთქვი. აუცილებლად. იქ იყო დაფა, რომელზეც წერდნენ, მან ბიზნესს როცა ვსაუბრობთ, იქ არის მათემატიკური ნაწილი ამოცანები და იმდანაც კარგად ფლობდი ამ სფეროს, ამ ფაკულტეტზე კარგად ჩაუღრმავდი, რომ ჩოლებად დაფაზე გავდიოდი და რაღაც აი დაუმთავრებელი მოქმედებიანი განტოლებებს და ამოცანებს ჩოლებად ვაკეთებდი ხოლმე და გიჟდებოდნენ ჩემი ჯგუფელების და ლექტორებს, ნუ შენ თუ ვერ ხედავ როგორ წე, როგორ პასუხი რა არის ამაზე? როგორ და იცით როგორ? მე ავარიამდე ნუ ჩოლებად ვიცოდი წერა კითხვა და ახმაზია დამოკიდებული. ანუ თქვენ ახსენეთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობებს განაპირობებს ორი ფაქტორი: ფიზიკური მდგომარეობა და გარემო პირობები და ასევე რი მესამე ფაქტორი: ადამიანი, თავად კონკრეტული ადამიანი როგორ მიუდგება თავის მდგომარეობას. ეს უმნიშვნელოვანესია. კი, არ უნდა დანებდე, შეიძლება მხედრობის პრობლემა ან რაღაც პრობლემები ადამიანში შეექმნა, მაგრამ აი პრიორიტეტები სწორად უნდა დაალაგო. გეზღუდება თუ არა იმ კონკრეტულ ბრმანწლებს რომ ამოიჭრა, გეზღუდება თუ არა ამით შენ რო იყო ძალიან კარგი სტომატოლოგი, ხوار გეზღუდება. კი ბატონო. თქვა დავწერ დაფაზე კარგად წერდი. კარგი, ნუ აი რა უნდა ვთქვა, აღთავანებული ვარ რომ თქვენი ზოგადად შინაგანი შემართებით, თქვენი ნიჭიერებით. ესაა ყველა ადამიანში ამ თავარია მოძებნო და არ დაგეზაროს. ზოგადად ადამიანები ცოტა ზარმაცები ვართ და საკმარისი ხომ რაღაც პატარა პრობლემა შემთხვა და ეგრევე იმაზე დაყნობით, იცი მე ხა ლოგიკა. ჩვენ არ გვაქვს მოდუნების დრო. არ გვაქვს მოდუნების დრო და ყოველას ყოველთვის უნდა ახსოვდეს, რომ საკუთარი თავის საქმეს სხვა არასოდეს არ გაუკეთებს ბოლომდე ყოველ შემთხვევაში და მოუწნეთ. აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში და ახლა უნდა ვისაუბროთ ევროკავშირის პროექტებზე. ევროკავშირის სხვადასხვა პროექტში იყავით ჩართული და ძალიან მნიშვნელოვანია რასაკვირველია ტრენინგები სამართლებრივი და სოციალური მიმართულებით. თუმცა ჩვენ ახლა სარეკლამო ჭრაზე გავალთ. გვაქვს კიდე დრო, კარგით, გვაქვს კიდე სადღაც 2 წუთი და თუ შეიძლება ვისაუბროთ ამ პროექტებზე. კარგი, ძალიან მოკლედ ვიტყვი. ყოველთვის მაინტერესებდა იურისპრუდენცია და აღვნიშნავ იმას, რომ ზუსტად ავარიაში ავარიაში მოყოლის შემდეგ გავისრულე ყველა ეს ოცნება და ყველა ეს პროფესიას ჩავწვდი, რაც მაინტერესებდა იურისპრუდენციას. ანუ ავარია უნდა მომხდარიყო, რა თქმა უნდა, თქვენი ოცნებები ამესრულებინა. იურისპრუდენცია ყოველთვის ჩემთვის ძალიან საინტერესო სფერო და ამ მიმართულებით სამართლებ და სოციალურ სივრცეში ადვოკატირებაზე გავიარე ტრენინგები ევროკავშირის პროექტით. ნინო შატპერაშვილი, თამარ გურჩიანი ყვენ ჩვენი ლექტორები და შემდეგ მე დავატრენინგე კონკრეტული ბენეფიციერები და ძალიან კმაყოფილი იმ თვითონ, იმიტომ რომ მე იმდენი რამ გავიგე ადამიანის უფლებებზე, როგორ უნდა დაიცვას ნებისმიერ ადამიანმა თავის უფლება და როგორ უნდა უთხრას სხვას რომ მოუწოდოს რომ დაიცვას თავის უფლება, არავის არ აქვს უფლება რომ შეუძლოს მეორეს თავის უფლება. კი ბატონო, აბსოლუტურად გეთანხმებით ამაში და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ის, როდესაც როგორც თქვენ ბძანეთ, თავად ამ სტატუსის მქონე, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი კარგად ერკვევა მის უფლებრივ მდგომარეობაში და იცავს თავის უფლებებს. რასაკვირველია, მაგრამ ამას ჭირდება მონდომება, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან დიდი ძალისხმევა ადამიანმა ის პრობლემები დაუშვათ, რა პრობლემების წინაშე დგას, რომ ეს ყველაფერი დაძლოს, თუმცა ჩვენ ყველასთან ხვდებით ნატალი და ფიქრობ, რომ თქვენც დამთავრდებით იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად სახელმწიფოს ჩართულობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა რასაკვირველია საზოგადოების, სოციუმის, იმიტომ რომ მარტო ერთი ადამიანი რასაკვირველია ამ ყველაფერს ვერ მოერევა, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ახლა თამამად ვთქვათ, რომ თუ წარსულს გადავავლებთ თვალს, თემი ძალიან გაძლიერდა, თემი ძალიან ძლიერია და თემი უკვე მარტო არ არის და ჩვენ ამ თემებზე რასაკვირველია რეკლამის შემდეგ აუცილებლად განვაგრძობთ საუბარს, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ნატალისთან ერთად, ასე რომ დაგველოდეთ. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე, ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აკვართ.
მოგესალმებით, ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. ეთერშია გადაცემა ჩვენ აქ ვართ. ნინო ვარ მეუნარგია. ცხოვრება ავტოკატასტროფამდე და ავტოკატასტროფის შემდეგ ახალი შესაძლებლობები, ახალი გამოწვევები, ახალი ცხოვრების დასაწყისი. დღეს ჩემი სტუმარია წარსულში საქართველოს ჩემპიონი საბრძოლო ხელოვნებაში, ამჟამად არასამთავრობო ორგანიზაცია ღვთისმშობელთა კავშირის არცახელოსნოს ადმინისტრატორი, განსაკუთრებული ჟურნალის კორესპონდენტი, მრავალმხრივი ნიჭით დაჯილდოვებული ქალბატონი ნატალია გორგიშელი. ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში უკვე ვისაუბრეთ ნატალიზე. ნატალი, გახლავთ ვინც ახლა შემოგვერთა, მათ საყურადღებოთ, ანუ სტატუსით, უსინათლო ადამიანი, თუმცა ხა როდესაც შეზღუდულ შესაძლებლობებზე ვსაუბრობთ, იმდენად ნიჭიერი ადამიანია და იმდენ რამეს აკეთებს ზოგადად და იმდენ აქტიობაში არის ჩართული, რომ სად არის მისი შეზღუდული შესაძლებლობები, მართალი გითხრათ, მე ვერ გავიგე და მე მგონი ამაზე პასუხი ერთია, რომ რასაკურელია, შეზღუდული შესაძლებლობები არ არის, ოღონდ ჩვენ ვთან ხვდებით იმაზე, რომ გავმიჩნოთ ორი რამ: შეზღუდულ შესაძლებლობებს, აი თუნდაც ასეთ აქტიურ ადამიანებს, როგორც არის ნატალი, აი ესეთ მონდომებულ ადამიანებს უწესებს გარემო. ეს ადამიანები არიან გარემოს ტყვეები და სოციუმის, თუმცა რაც შეეხება სამედიცინო თვალსაზრისით მათ და უშუალოდ ფიზიკურ მდგომარეობას, ნუ იქ რასაკურველია, შეზღუდულებზე არის საუბარი. ეს ორი რამ უნდა გაიმიჩნოს ერთმანეთისგან და მესამე სხვათაშორის გადაცემის პირველ ნაწილში ნატალიმ ძალიან კარგად აღნიშნა, უდიდესი მნიშვნელობა აქვს თავად ადამიანის მონდომებას და ადამიანის შემართებას. ფაქტია, რომ ამ ქალბატონმა მოინდომა და კი ბატონო, ავარიამდე იყო საქართველოს ჩემპიონი საბრძოლო ხელოვნებაში, მაგრამ ავარიის მერე იმხელა ჩამონათვალი, მათ საყურადღებოთ, ვინც ახლა შემოგვერთდა, გავიმეორებ, მცირე ბიზნესის წარმოებელი, ჟურნალისტი, ევროკავშირის არაერთი პროექტის მონაწილე, მსახიობი, მხატვარი, ნუ მოკლედ მოცეკვავე, ჩამონათვალი ძალიან დიდია, უსასრულო. და ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში ზუსტად შევჩერდით ევროკავშირის პროექტებზე, აქვე ვეთყვის მენელს, ღია ეთერის ტელეფონები ჩართულია 2-92-11-88-2-92-11-99, შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ. ნატალი, ევროკავშირის პროექტებზე მინდა განვაგრძოთ საუბარი. ასევე გავი, ანუ გავახსენებ ჩვენს მსმენელს, რომ გავიარე ტრენინგები სამართლებრივ და სოციალურ სივრცეში ადვოკატირებაზე, ეს იყოს ევროკავშირის პროექტი, და ასევე გავიარე ტრენინგები დებატებზე. ამ ტრენინგებზე ძალიან ღრმა და საფუძვლიან გავიგე ის, თუ რა იწვევს ხშირად ადამიანებს შორის კონფლიქტს, და ეს არის არასწორად დამყარებული კომუნიკაცია. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დებატების წარმართვას, რამდენად ერთი და იგივე თემაზე საუბრობენ თუ არა, თუნდაც მსგავსი სიტყვებით, ხშირად არის ერთი და იგივე სიტყვებით საუბრობენ, მაგრამ აზრი საერთოდ სხვა არის. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კომუნიკაციას, რამდენად სწორად არის დამყარებული, მიექცეს ყურადღება ერთხელ თუ რაღაც თემაზე შეთანხმდება ორი ადამიანი, თუნდაც რამოდენიმე, აუცილებლად მეორეჯერ კიდევ უნდა გადაამოწმონ. ეს არის, რადგან შენ მეთანხმები, ან აუცილებელია ეს აქცენტი დაისვას, რომ იმაზე თანხმდებიან თუ არა, რადგან თქვა აპრიორი იყო გასაგებია. კი ბატონ, თქვენ ასევე იყავით ობიექტივის ჟურნალისტი, მინდა ამ პერიოდზეც ვისაუბროთ და რა მიმართულებით მუშაობდით? საავტორო გადაცემა მქონდა მსოფლიო საუნჯე, ვიყავი წამყვანი ჩემი გადაცემის, და ობიექტივს დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, რადგან მე პროფესიით არ ვარ ჟურნალისტი, მაგრამ შესაძლებლობა მომცა, გავზრდილიყავი როგორც ჟურნალისტი. მოგეხსენებათ, მე კორესპონდენტად დავიწყე მუშაობა, თუმცა საერთოდ სხვა ამპლუა და საერთოდ სხვა გამოცდილება ეკრანებთან მუშაობა პირდაპირ ლაივ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა ობიექტივს, რომ გამზარდა როგორც ჟურნალისტი, ძალიან ბევრი ვისწავლე და გავიგე ჟურნალისტიკაზე, თუმცა ლუჩემი პრობლემა დღემდე და ვერ გამოვასწორე და მეცდები გამოვასწორე. დამეწმუნეთ, ყველაფერი გამოსწორებადია, მთავარია როგორც თქვენ არაერთხელ აღნიშნეთ, რომ ადამიანს ამის სურვილი ჰქონდეს და მონდომება აქვს, და ვიტყვი იმასაც, რომ ობიექტივზე ვიყავი დაახლოებით 2 წელი და შარშან მოხდა რეორგანიზაცია ობიექტივში და ჩემთვის ვითქნები, მოდით ობიექტური. კი ბატონო, დაუზუსტებელი და დაუსაბუთებელი მიზეზის გამო, როდესაც ჩემს პროდიუსერს შევეხმიანე, რომ უნდა გავსულიყავი თუ არა ეთერში, მითხრა მან უარი. კარგი, ამ თემაზე ჩვენ შემდეგ ვისაუბროთ, არ მინდა ახლა რომ გადავუხვიოთ. მინდა რომ ჩემი სურვილი მივაყოლოთ. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ამ ამპლუას ისე დავობრუნდე, მაინც სურვილი თუ გაქვს, მე დაწმუნებული ვარ, რომ ეს ყველა ნებისმიერ შემთხვევაში გამოვა. და კიდევ მინდა აღნიშნო, რომ თქვენ თავი თეატრშიც, მსახიობის ამპლუაშიც სადეთ და აი ამაზეც ვისაუბროთ. ათონელის თეატრში, თეატრის სპექტაკლში იღებდით მონაწილეობას?
რაც ეხება თონელის თეატრს, მაშინ მე იმ სპექტაკლში იხსენ ჩვენი სულები ერქვა. ამ სპექტაკლს მე მქონდა ეპიზოდური როლი, რადგან როდესაც ნაწილდებოდა როლები, მე იმ წუთას სხვა საქმეთ ვიყავი დაკავებული და დიდი დრო არ მქონდა. თავი დროსა შემომთავაზე სამ სპექტაკლში მონაწილეობა უარი ვუთხარი, იმიტომ რომ სხვა საქმეთ ვიყავი დაკავებული და აი ბოლო წუთებში ისე მთხოვეს, რომ იქნება ეპიზოდურ როლზე მაინც დაგვთანხმდეო და დავთანხმდი, რა თქმა უნდა. ერთი დღის საქმე იყო და იმდენად ბუნებრივად გამომივიდა იმ კონკრეტული როლის მორგება. შემდგომ რეჟისორმა და სცენარის ავტორმა შემოთავაზეს მთავარ როლზე უკვე მუშაობა, თუმცა მერე ისე მე სხვა მიმართულებით წავედი და ესე მოვწყდი თეატრს. დიახ, თქვენ სხვა მიმართულებით წახვედით და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თქვენ ხართ არასამთავრობო ორგანიზაცია ღვთისმშობელთა კავშირის არც სახელოსნოს ადმინისტრატორი და ამ თემაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ და სხვათაშორის თქვენ ისიც აღნიშნეთ, რომ აღმოაჩინეთ, რომ თურმე თქვენ ხატავთ. დიახ. და დედა იყო გაოცებული, ხო, რომ ესეთი შეკითხვა დაგისვათ, რომ ეს შენი ნამუშევარია და შენი ნახატია და აი ეს ნიჭიღა საიდან გამოვიდა? აი მაინც გაოცებული ვარ, მაინდა მაინც ავარია უნდა მომხდარიყო, რომ აი ამდენი რამ აღმოგეჩინეთ, ამდენი შესაძლებლობა საკუთარ თავში. ავარია უნდა მომხდარიყო, რომ მე გამეგო ღვთისმშობელთა კავშირ, მე მივსულიყავი ღვთისმშობელთა კავშირში და გავწევრიანებულიყავი და მე დაქვედავსინო, რომ ნებისმიერი ადამიანი, ვინც მოხდება ამ ორგანიზაციაში, ქალბატონონას სიხარულესთან არ არსებობს ადამიანი, მივესალმებ ქალბატონონას, უდიდებულეს ადამიანია, ძალიან პატივსაცემას და მისი დამსახურება უბრალოდ რომ მე ხატვის ნიჭი აღმოვაჩინე, იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს, ვინც ღვთისმშობელთა კავშირში მოხდება, აღმოაჩენს რაღაც ნიჭს, არ არსებობს ადამიანი იქ შესული, რომ ვერ აღმოაჩინოს რაღაც ახალი ნიჭი, რაც მანამდე არც უცდი, არც უფიქრია, რომ შეიძლება გამოსულო და ქალბატონინა ძალიან კეთილშობილი ადამიანი, მაგრამ როდესაც საქმე მუშაობას ეხება, იმდენად მკაცრი და სწორედ ქართულებს ცოტა მკაცრი მიდგომა გვჭირდება, იმდენად მკაცრ რეჟიმში ვიყავით, რომ უფლება არ ჰქონდა მოდუნების და სულ გვაძლევდა ისეთ მოტივაციას, რომ ახალ და ახალი გაგუკეთებინა და მე აი როცა ხედავდი აბსოლუტურად კარგად, მაშინ არ ვხატავდი არც მისი. ბევრი შესაძლებლობა გეხსნებოდათ. დიახ, და ახლა ისე ვხატავ, რომ აგერდეთ თქვენ სახსენ და ჩემო რო ნახა ჩემი ნახატი შული, შენ ჩემი შული ხარ, შენ ნახატულია. დედაც კი გაოცებული დარჩა, ხო? არ შემიძლია რა აღნიშნო ის, რომ რითიც დავიწყეთ და ანონსება წარსულში თქვენ იყავით საქართველოს ჩემპიონი საბრძოლო ხელოვნებაში და მართალი გითხრათ, იმდენა ციფრი ფანა გამხდარი ქალბატონი ხართ, რომ ვერც კი წარმომიდგენია, ანუ საბრძოლო ხელოვნებაში საქართველოს ჩემპიონი, თუმცა ავარიის შემდეგ ეს დასრულდა და მაინტერესებს ზოგადად გიფიქრიათ თუ არა სპორტში ჩართულობა, იმიტომ რომ იცით რომ საქართველოსი პარასპორტი ძალზედ განვითარებულია, ანუ ჩვენ 16 პარასპორტის სახეობა გვაქვს, არსებობს თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრი, რომელიც აბსოლუტურად ადაპტირებულია ყველა საჭიროებას მორგებული და სერიოზული პარასპორტსმენები იზრდებიან იქ და გიფიქრიათ თუ არა დაუშვათ რომ სპორტს დაუბრუნდეთ? იცით მე ავარიამდე 7 წელი ვეუფლებოდი ამ საბრძოლო ხელოვნებას და საერთოდ როცა გოგონები ირჩევენ საბრძოლო ხელოვნებას, ისეთი საბრძოლო ხელოვნება უნდა აირჩიონ, რომ ფიზიკურად არ შეეტყოთ და აი ამიტომ ეს ერთ-ერთი თქვენ არაფერი გეტყობათ, ძალიან კარგად შემიძლია თავის დაცვა და როცა 7 წელი ავარი არ გაბრაზდეთ, არ გამაბრაზდეთ, თუმცა კიდევ დარტყმენ ზარ გადავდივარ აი დებატების ტრენინგში ფინალი შემდეგ. აი ცეთ 7 წელი როცა აქტიურ რეჟიმში ჩავგდებლად ვარჯიშობდი, ავარიის შემდეგ სუნთხოვდა ორგანიზმი, რომ რაღაც უნდა მეტი გამეკეთებინა, მიუხედავად იმისა, რომ ფიზიკურად მთელი დღე გასული ვიყავ და რაღაც მოკეთებდი, აი მაგრამ ვარჯიში და თუ აბსოლუტურად სხვა თემადი. სარბენი ბილიკი შევიძინე, ჩემს საშ პატარა ფიტნეს დარბაზი მოვიწყე და ძალიან დატვირთ ფული გრაფიკით ვარჯიშობდი. შემდეგ ცოტა მძიმეებისაცევაც მომიწე და ხერხემალზე თიაქარი ჩამომიყალიბ და განვითარდა და ამეკრძალა ფიზიკური აქტივობა. თუმცა სანამ ეს მოხდებოდა, მე მოგეხსენებათ კორესპონდენტად, რომ დავიწყე თავიდანვე მუშაობა პარაოლიმპიურ კომიტეტის შესახებ, მაშინვე ვიცოდი და მივედი მაშინ, ლევან უდიშარია იყო ხელმძღვანელი და მაშინვე გამოთქვა სურვილი, თავად ლევანი აპირებდა, ჩემი ტრენერი გამხდარიყო, რომ ძლეოსნობას ვაპირებდი და ერთად უნდა ამ სფეროს დავოფლებოდი, თუმცა მე რაღაც გარკვეული მიზეზების გამო ვეღარ მოხდა ჩვენი ერთობლივი მუშაობა. დასაპირებთ, დავშეთ, აპირებთ პარასპორტში ჩართულობას. ძალიან დიდი სურვილი მაქვს. მინდა გითხრათ, რომ დღეს ნუ რაც შეეხება საქართველოს პარალიმპიურ კომიტეტს და
რაც შეხება თბილისის პარასპორტის განვითარების ცენტრს, ძალიან ძლიერი გუნდი ყავს, ანუ რაც შეხება ხელმძღვანელობას, მოტივირებულია აბსოლუტურად და ყველაფერს აკეთებს ხელმძღვანელობა იმისთვის, რომ პარასპორტსმენებს შეუწყოს ხელი და თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ, მიბრძანდეთ უფრო სწორედ და მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ თუ სურვილს გამოთქვამთ, შესაბამისად სამედიცინო პერსონალი შეგირჩევთ და უშუალოდ იმ პარასპორტის სახეობას, რომელიც თქვენ შესაბამისობაში თქვენთან მოვა და თქვენ ნამდვილად არანაირი პრობლემა არ გექნება. თუმცა გასაკვირველია კვალიფიციური სამედიცინო პერსონალის დასკვნის შემდეგ ეს აუცილებელია. ეცეთ მე თიაქარი, როდესაც შემეკნა, ამეკრძალა ფიზიკურ დატვირთვა, თუმცა სწორედ ექიმება დამნიშნეს ცურვა, რომ ეს იქნებოდა კარგი და а сторет автомат сара, რომ მე ცურვას გავყვე. კარგი, ნახოთ, ამაზე უკვე მომავალში ვისაუბრებ და ძალიან ცოტა დრო დაგვჭირა და არ შემიძლია ჩვენ ძალიან ბევრ ამაზე ვისაუბროთ ფაქტიურად. თქვენი თავი კიდევ ერთხელ გავაცანით ჩვენს მსმენელს, მაგრამ ზოგადად ეთერი მინდა დავასრულო თქვენი სურვილებით. ზოგადად ძალიან მოკლედ დაუშვათ, პარალელი გაატაროთ წარსულსა, იმიტომ რომ ნუ თქვენ უკვე საკმაოდ ახალგაზრდა კი ბრძანდებით, მაგრამ დიდი გზა უკვე გავლილი გაქვთ. რა იყო წარსულში, რა არის ახლა, დაუშვათ როგორ ცხოვრობდა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე თემი ადრე და ეს ადამიანები როგორ ცხოვრობდნენ და როგორ ცხოვრობენ ახლა, პარალელი აუცილებლად მოკლედ სახელმწიფოს ჩართულობას და რასაკურლია რა არის თქვენი აზრით საჭირო ის, რომ საბოლოო შედეგი დაიდოს. ავარიამდე ნატალი იყო, ну асет შეიძლება თქოს თითქოს აქტიური, მაგრამ უპერსპექტივო სრულიად. იმიტომ რომ ისე ნიჭი და უნარები არ მქონდა განვითარებული, რაც ავარიის შემდგომ განვივითარდა და დავცადე ჩემი თავი და მოვერგე ასეთზე გარკვეულ ამპლუებს. და გამიჩნდა უფრო მეტი პერსპექტივები. ნატალი ახლა ავარიის შემდეგ არის ძლიერი შემდგარი პიროვნება. ერთი სურვილი მექნებოდა, რომ იმდენად საჭიროა სახელმწიფოს ჩართულობა სხვადასხვა ნოზოლოგიური დარღვევების მქონე ადამიანებისთვის, რომ მოხდეს ინფრასტრუქტურული და გარემოს ადაპტირება, რომ ჩვენ შეგვიძლოს დამოუკიდებლად გადაადგილება, მე თუ შემიძლია დამოუკიდებლად გადაადგილება. ნატალი 100 თავით ჯობს ავარიამდელ ნატალის, იმიტომ რომ ახლა უფრო ძლიერ ვარ შემართ, არ არსებობს დაბრკოლება, მე პირიქით, აი თომას ედისონივით რაც არ უნდა, რაღაც დავისახო მიზნად და არ გამომდიოდეს 1100-ზე კი არა, უფრო ძლიერდებით. იქამდე ყოველი გამოწვევა უფრო გაძლიერეთ. რაც შეეხება სახელმწიფოს როლს, ადრე თქვენ ახსენეთ რომ თემი, როცა ჩაკეტილი იყო საერთოდ სხვადასხვა ფიზიკური დარღვევების მქონე ადამიანები, არსებობდნენ, მაგრამ არ აღიარებდნენ მათ არსებობას. კი, წინ არის გადადგმული ნაბიჯები. დღეს აღარ უკვირთ, ან უსინათლოს ეტლით მოსარგებლე ადამიანის გარეთ და ინფორმაციული ვაკუუმი გარღვეულია, მოდით ასე. თუმცა მაინც არის გარკვეულწილად ინფორმაციული ვაკუუმი და ეს იმის ბრალია, რომ თან ამ ადამიანს უშუალო კონტაქტი არ ექნება შეშიმო პირთან, მათ უკვირთ, აი მე ეს ვერ ხედავს როგორ გადაადგილდება და ასე შემდეგ. აუცილებელია ხდებოდეს ინფორმაციის სახით გაცვლა, უფრომეტი აქტივობა გასაგებია. უფრომეტი აქტივობები და ყველაზე მთავარი შეშიმო პირების ინტეგრაცია საზოგადოებაში არის აუცილებელი. ეს სწორედ ერთ-ერთი უმთავრესი საფეხურია და წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ ჩვენი თავები გავაცნოთ საზოგადოებას და ვუთხრათ, რომ ჩვენ აქ ვართ და ამის შეხსენება აღარც გვჭირდებოდა. ნატალი, ძალიან დიდი მადლობა და ძალიან კარგად დაასრულეთ უთხრათ საზოგადოებას, რომ ჩვენ აქ ვართ და ამის შეხსენება აღარ დაგჭირდეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ რასაკურველია, რაღაც გარკვეული ეტაპები კიდე გასავლელია, ჩვენ თუ თვალს გადავავლებთ მთელ მსოფლიოს, ხო, ევროპას, ანუ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებმა ეს ეტაპები გაიარეს და ამას აცლეულები დაჭირდა და ჩვენ უკვე გავდივართ ამ გზას და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ამ გზას წარმატებით დავასრულებ. თუმცა აღარ რასაკურველია დრო საჭირო, მაგრამ ჩვენ დაგვიანების დროც არ გვაქვს. ნატალი, მე გისურვებ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ, რომ სულ ცოტა ხანში თქვენ კიდევ სიახლეებით დამიბრუნდებით. დიდი მადლობა. მსმენელს შევახსენებ, ჩემი გადაცემის სტუმარი იყო ნატალი გორგიშელი, მრავალმხრივი ნიჭი დაჯილდოებული ადამიანი, ის სტატუსით არის შეზღუდული შესაძლებლობების უსინათლო, თუმცა ღა გადაცემა ასე დავიწყე ამ შეკითხვით, რომ სად არის შეზღუდული შესაძლებლობები. მე ნატალის უსურვებ წარმატებებს. დიდი მადლობა, ჩვენ ერთმანეთს შეხვდებით საღამოს პროექტით უსმენთ ერთმანეთს დროებით. ფართომასშტაბიანი სოციალური რადიო პროექტი იმედზე. ნინო მეუნარგიასთან ერთად. ჩვენ აქ ვართ.